2015 წელს ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფინანსური მოვლენა ცენტრალური ბანკის მიერ საპროცენტო განაკვეთის პროცენტის მეოთხედით გაზრდა იყო. And it reflects ჩვენი კომიტეტი დარწმუნებულია რომ ეკონომიკა გაძლიერებას გააგრძელებს. წლის დასაწყისში ეკონომიკური რყევების მიუხედავად 2015 წლის ბოლომდე ამერიკაში ზრდა დაფიქსირდა და უმუშევრობის მაჩვენებელი 7 წლის განმავლობაში პირველად ყველაზე დაბალ დონეზე იყო. 2016 წელს ეკონომიკა სავარაუდოდ 2.7%-ით გაიზრდება. Good news, we are seeing improvement. კარგი სიახლე ისაა, რომ ეკონომიკური ზრდის პარალელურად უმუშევრობის მაჩვენებელი კიდევ უფრო შემცირდება და სავარაუდოდ 4.6%-ზე ჩამოვა. ეკონომიკის გლობალური პროგნოზი ასეთი ოპტიმიストური არ არის. The outlook around the world. So plus მასშტაბით ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ისეთი იმედისმომსემი არ არის, როგორც ამერიკაში. ყოველ შემთხვევაში, განვითარებულ ქვეყნებში მაინც. გაეროს ეკონომიკური პროგნოზის ანგარიშის თანახმად, აღმავალ ქვეყნებში ინვესტიციების მიზიდვა შესაძლოა გართულდეს. ინვესტორებს მეტი მოგების ნახვა ენდომებათ, ვიდრე რეალურად შეუძლიათ მიიღონ. აღმავალი ბაზრებისთვის მდგომარეობა გართულდება. მით უმეტეს თუ ამერიკის ცენტრალურმა ბანკმა საპროცენტო განაკვეთი ისევ გაზარდა, ინვესტიციები შესაძლოა ამერიკისკენ წავიდეს. 2016 წელს ევროპასა და ჩინეთში ეკონომიკური ზრდა მსოფლიოს ყურადღების ცენტრში იქნება. მიუხედავად ამისა, ეკონომისტების დიდ ნაწილს მიაჩნია, რომ გლობალური რეცესიის ალბათობა ამ ეტაპზე გაზვიადებულია. Obviously things could go wrong. ცხადია, ვითარება უარესობისკენ შეიძლება შეიცვალოს. ევროზონაში და ჩინეთში სირთულეები არსებობს. ეს იმაზე მიუთითებს, რომ მომავალში არასტაბილურობა შეიძლება ველოდოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ გლობალური რეცესია გარდაუვალია. დოლარის კურსის გამყარება 2016 წელს ამერიკის ექსპორტ სავარაუდო ზიანს მიაყენებს, ხოლო საწვავზე კი ფასები დაბალი დარჩება.